გამარჯობა, საქმის კურსი აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას, მე გიგა ბენია ვარ. ქვეყანაში შესაძლოა შაქარი გაძვირდეს, საქმე ის არის, რომ შაქარზე საიმპორტო გადასახადი ამოქმედდება. Მთავრობის დადგენილებით 100 კილოგრამზე მეტი ოდენობის შაქრის იმპორტისას თავისუფალ მიმოქცევაში გაშვების პროცედურაში გაფორმება კილოგრამზე 40 თეთრით განისაზღვრება, ანუ ყოველი 1 ტონა შაქრის იმპორტის გადასახადი 400 ლარი იქნება. დადგენილება ძალაში 20 ნოემბერს შევა და 2024 წლის 1 ივლისამდე დარჩება. გამონაკლისია შაქარზე გაცემული პრეფერენციული წარმოშობის სერტიფიკატ ეურ ერთის ან წარმოშობის დეკლარაციის საფუძველზე საგადასახადო შეღავათის გამოყენების შემთხვევები. ამასთან დადგენილების მოქმედება არ ვრცელდება იმ შაქრის თავისუფალ მიმოქცევაში გაშვების პროცედურაში გაფორმებაზეც, რომლის საზღვაო გზით ტრანსპორტირება ან დადგენილების გამოქვეყნებამდე დაიწყო. ეს 40 თეთრით ხო მინიმუმ აძვირებ, უკვე რო იძახილ 440 თეთრით რო გადასახადზატესებ და იმპორტიორი სახლიდან ყველ მოიტანს ფულს. ყველა შეიძლება ფსელები არა ვართ ამ ქვეყანაში, გადამხდელია მარტო პირველი, ანუ გაძვირდება საქონელი. ხომ არას გააძვირებს 23 ლარი, ვეღარ შემოიტანე. ეხლა ეგ მარტივი არითმეტიკაა, დღეს აგარი შაქარი იყიდება 118 ლარად, ხო? მე დავუშვათ რომ იყიდება შაქარი სადღაც 111, 112 ლარი ვყიდი 115 ლარში, ანუ 3 ლარს ვამატებ თუნდა. შენ გინდა რომ მე დამიმატო 23 ლარი, ანუ 3 ლარით ვუშაობ მე სულ და შენ 23 ლარს მიწესებ, ანუ მე 23 ლარით გავტიო უნდა ფასი, ხო? ოქტომბერში ტურიზმიდან შემოსავლებში ზრდა შეჩერდა. გალტენ თაგარტის შეფასებით გასულ თვეში ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები 325 მილიონ დოლარს გაუტოლდა, რაც იგივე მაჩვენებელია, რაც 2022 წლის ოქტომბერში. ჯამურად იანვარ-ოქტომბერში ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავლებმა 3 მილიარდ 600 მილიონი დოლარი შეადგინა, ზრდა 25.8%-ია. გალტენ თაგარტი ელის, რომ 2023 წელს ტურიზმის შემოსავლები 19%-ით გაიზრდება და 4 მილიარდ 200 მილიონ დოლარს მიაღწევს, ხოლო მომავალ წელს 7%-იანი ზრდა იქნება, რითაც ტურიზმი ქვეყნის ეკონომიკაში 4 მილიარდ 500 მილიონი დოლარის კონტრიბუცია შეიტანს. სხვათვის დაზუსტებული მონაცემებით ტურიზმიდან შემოსავლებმა 3 მილიარდ 200 მილიონ დოლარს გადააჭარბა. 2024 წელს აზარტული თამაშების ბიზნესიდან მოგებისა და საშემოსავლო გადასახადების მობილიზაცია 400 მილიონი ლარით გაიზრდება. პარლამენტში აზარტული თამაშების სექტორისთვის გადასახადების ზრდის კანონპროექტის განხილვები უკვე დაიწყო. სათამაშო ბიზნესი ამბობს, რომ გადასახადების გაზრდით ინდუსტრიაში ინვესტირებას აზრი ეკარგება, მომხმარებელს კი უბიძგებს უცხოურ ბაზარზე ითამაშოს. რა იცვლება უმრავლესობის დეპუტატების ინიცირებული კანონპროექტით, ჩემი კოლეგა ელენე გოგბერაშვილი ესწრებოდა განხილვა საკანონმდებლო ორგანოში და დეტალებით პირდაპირ ეთერში გვერდება. ელენე, რა რისკებზე საუბრობს სათამაშო ბიზნესი? გიგა, დავიწყოთ იმით, რომ წარმოდგენილი ცვლილებებით სისტემურ ელექტრონული ფორმით აზარტული თამაშების მომწყო პირთათვის საშემოსავლო და მოგების გადასახადის განაკვეთი 10%-დან 15%-ამდე იზრდება. ასევე მომხმარებლის მიერ თანხის გატანისა საშემოსავლო გადასახადის განაკვეთი 2%-დან 5%-ი გახდება. აზარტული თამაშების სექტორი დღეს რამდენიმე ძირითადი გადასახადით იბეგრება. სექტორის ყველაზე დიდი წილი ელექტრონული თამაშების ოპერატორებზე მოდის, მათთვის 2022 წლიდან მოგების 10%-იანი გადასახადი მოქმედებს. ამ კომპანიებისთვის იბეგრება მიღებულ ფსონებსა და გაცემულ მოგებას შორის სხვაობის 10%, ანუ GGR-ის 10%, რა განაკვეთით ცვლილებების ამ ფორმით დამტკიცების შემთხვევაში 15%-ი გახდება. დღეს საკმაოდ ხანგრძლივი განხილვები მიმდინარეობდა დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტში. ინდუსტრია ამბობს, რომ ასეთი საგადასახადო ცნების პირობებში ბევრი ბიზნესი დაიხურება. ეს ასევე ხელს შეუწყობს ქართველი მომხმარებლების მიგრაციას უცხოურ საიტებზე. Მე ფიქრობ, რომ ბევრი ქართველი მომხმარებელი დაფიქრდება იმაზე გრძელვადიან პერსპექტივაში, ნელ-ნელა მოძებნოს ახალი ბაზრები, სადაც უფრო იაფი ექნება სერვისი. შესაბამისად, ჩვენ ფაქტიურად ამ ცვლილებით კიდევ ერთხელ ხელს უბიძგებთ არალეგალური ბიზნესის განვითარებას საქართველოში. ყველაზე დიდი პრობლემა რაც არის, საშემოსავლო განაკვეთის შემოღება მიწის ობიექტებზე, ეს ფაქტიურად გამოიწვევს, ჩემი ინფორმაციით, დღესდღეობით 40% მიწის ობიექტები ფიქრობენ უკვე მომავალში დახურვაზე. აქ არის საუბარი, რომ სადღაც 1000 ადამიანი დარჩება უმუშევარი. შესაბამისად, იმაზე საუბარი, რომ მოხდება შემოსავლების ცენტრალიზება, ეს საკმაოდ არასწორი მიდგომა არის. აქაც ჩვენ ხელს უწყობთ, ესე ვთქვათ, არალეგალური ოპერატორების გაჩენას.
Revandel Sakomiteto Ganhilva, Setamasho Industries, Ramdeni Mezarmat Genelies, Reboda, Businessi, Ithaus Pasuk, Sadgadi Zuari, Sadam Detschei, Zlebam, Sectorist Fisca de Sahadebi, Gaizardos, Gertu Sectorist Gans, Hadebi, Sahade Sahadot, Nehis Gazr, da Businessi, Swiss Nishnas, Rom S. Sectorist, Sarta Shorso, Companie, Business Investire, Bistual Sazresit, Sain Eresom, Agararis, Esmok Medepsa Seve Turism Zet, Radgan Matit Kvit, Zalian Bebri, Turisti, Sakartulci, Sored, Tamashis Miznit, Chamodis. 10% როცა არის მოთამაშე წაგებას თქვა ის ნაწილი 15%-ამდე გაზდა ავტომატურად ნიშნავს რომ 50%-ით უარესი ასე თქვა უარესი გამოცდილება იქნება და რა თქმა უნდა დავკარგავ ჩვენ დღეს ვიხდით 28 მილიონ ლარს ბიუჯეტში წლის განმავლობაში და ამ ორი გადასახადის ჯამი შეადგენს 50 მილიონ ლარს. Ანუ დაახლოებით 3-ჯერ გვესდება გადასახადი, რაც არის საერთოდ წარმოუდგენელი. Ტურიზმს ძალიან მაგრა დაარტყამს და თქვენ მოგეხსენებათ ჩემზე უკეთესად, რომ ბათუმის მთელი ეს ტურისტული ბიზნესი თავარი ამის მამოძრავებელი არის კაზინო. Არანაირად არ უღირთ უკვე დიდ სოფლიო ბაზარზე მოთამაშე ჯგუფებს საქართველოში ამ ბიზნესში ინვესტირებ. Oda, ეს ასევე რა თქმა უნდა არასტაბილურ ბაზარს ქნის და ეკონომიკისთვის არ მგონია რომ ისეთივე მომგებიანი იყოს როგორც ამ შემთხვევაში მოკლე ვადაში ესე გადასახადების ამოღება და გამოწურვა ამ ბიზნესს. ოფიციალურად ნებადართული არის ეს ბიზნესი და ლიცენზირებადი ბიზნესია რომელიც საკმაოდ კარგად იყო რეგულირებული და ეხლაც იმდენ რეგულაციები გვაქვს მოფიქრებული თუმცა ეს რაღაცა დონეზე უნდა ვიცოდეთ მართლა სადგადის გადასახადების მაქსიმალური ზღვა არის გადასახადის ანუ წერი თუ 15% არის რაც ეგან აღნიშნე რა რატომ არ ვითვალისწინებთ იმ ხარჯებს საგადასახადო ტვირთს რომელიც ზოგიერთ შემთხვევაში ისეთი ანუ ისეთი მაღალი შეიძლება იყოს რომ ანუ ამ ბიზნესის წარმოებას აზრი ეკარგება საერთოდ და მოგების გადასახადის მთელი აზრი არის რომ მოგება უნდა დაგჭეს კომპანიას რომ შემდეგ გადაიხადო არა მარტო ამ დარგში არამედ ზოგადად ქვეყანაში ძალიან დაბალი საგადასახადო ტვირთია და ეს ყველასათვის ცნობილი არის ამიტომ აქ ცოტა გაუგებარია როცა მოგების 10% ან დაბეგურაზე საუბრობთ 15-მდე გაზდაზა ტვირთი ისდებაო თუ სხვა დანარჩენი სექტორი იხდის 15% ან მოგების გადასახადს ამ ბიზნესის ის მოგება ითვლება GGR-ის პრინციპი და ეს ამას მეგონი ყველანი ეთანხმებით რომ მთელ სოფლიოში აპრობირებული მეთოდი არის და კლასიკური მოდელი არის რომ GGR-დან უნდა იქნას გადახდილი ეს კომიტეტზე შეთანხმდნენ რომ სანამ კანო პროექტი განხილვების რეჟიმში დაბრუნდება დამატებითი კონსულტაციები გაიმართოს ფინანსთა სამინისტროსთან და შემოსავლების სამსახურთან რაზეც თანხმობა გამოთქვეს თავად ამ უწყებების წარმომადგენლებმა კომიტეტის თავმჯდომარე გარკვეულ საკითხებზე კონსენსუსის მიღწევის შესაძლებლობას ხედავს თუმცა დავით სონგულაშვილი ბიზნეს დიდ შეღავათებს ვერ პირდება გიგა მადლობა ელენე სათამაშო ბიზნესის სექტორში დაგეგმილ მორიგ ცვლილებებზე ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა გაიზრდება თუ არა დევნილების 45 ლარიანი დახმარება კითხვა საქმის კურსმა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს კითხა თამარ ბარკალაიას განცხადებით საკითხზე მსჯელობა მიმდინარეობს და გადაწყვეტილება მიღებული არ არის მისი თქმით დევნილის შემწეობა სიმბოლური დახმარებაა რომელიც სტატუსთანაა მიბმული როგორც თამარ ბარკალაიამ აღნიშნა ოკუპირებული აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან იძულებით გადაადგილებულ გაჭირვებულ მოქალაქეებს ისედაც აქვთ შესაძლებლობა სოციალური დახმარება მიიღონ ის დევნილი მოქალაქეები, რომლებიც სოციალურ სიდუხჭირეში ცხოვრობენ, დღესაც მათ აქვს შესაძლებლობა, რომ მიიღონ სოციალური გასაცემლები, მათ შორის იმოდენობით, რაც რაოდენობითაც იღებენ სხვა სოციალურად გაჭირვებული ოჯახები. ის 45 ლარი, რომელიც რჩება, ეს არის სტატუსთან მიბმული სიმბოლური მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, ფორმა, დახმარებისა, რომ ჩვენ ვაღიაროთ ის განსხვავებები, რომელიც ამ ჯგუფს აქვს. ამ ეტაპისთვის განხილვა მიმდინარეობს, თუმცა გადაწყვეტილებები ამასთან დაკავშირებით ნამდვილად არ არის. თუმცა არც ერთი დევნილი, ვისაც საჭიროება აქვს, სოციალური საჭიროება აქვს, არ დარჩება და არ უნდა დარჩეს სახელმწიფოს ყურადღების მიღმა. Tu controlireba teritoriaze mqop devnil mosakhleoba socialuri paketis migeba sheuzlia chteba kitkva ra unda gaaketon am shemtkhovashi
ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებმა მოქალაქეებმა. ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილის თამარ ბარკალაიას განცხადებით, ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები მოქალაქეებისთვის მთავრობა ახალ პოლიტიკას შეიმუშავებს. თამარ ბარკალაიას განცხადებით, საჭიროებებზე მორგებული სოციალური და ჯანდაცვის პოლიტიკა შემუშავდება. მისი თქმით, ამ ეტაპზე შესაბამისი კვლევა მიმდინარეობს, მინისტრის მოადგილე არ აკონკრეტებს, როდის მომზადდება შესაბამისი პოლიტიკა. Ნამდვილად განსხვავებული არის საჭიროებები გალის რაიონში, ზოგადად ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები მოსახლეობისათვის და ამაზე ცალკე მიმდინარეობს მსჯელობა, რა ტიპის მხარდაჭერის მექანიზმები იქნება ეს ჯანდაცვის პოლიტიკის მიმართულებით თუ სოციალური პოლიტიკის მიმართულებით, როგორ შეიძლება დავეხმაროთ, რომ ამ საჭიროებებს სწორად უპასუხოთ ჩვენ. ცალკე კონკრეტულად მიმდინარეობს ამ ჯგუფების საჭიროებების შესწავლა, რომ მე ამ საჭიროებების შესაბამისი პოლიტიკა შევთავაზოთ როგორც სოციალური, ასევე ჯანდაცვის. Ra problemebis წინაშე არიან ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები მოქალაქეები, რა სჭირდებათ მათ და როგორი უნდა იყოს სახელმწიფოს პოლიტიკა საოკუპაციო ხაზმიღმა მცხოვრები მოსახლეობის მიმართ. Სტუმართან ერთად გავაგრძელებთ თემაზე საუბარს საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრის აფხაზეთი ნდობის აღდგენისა და მშვიდობის მშენებლობის პროგრამის მენეჯერი დაჩი ახვრედიანია საქმის კურსის სტუდიაში. გამარჯობა დაჩი, მადლობა თქვენი დროისთვის. Მოგესალმებით გიგა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობა მოწვევისთვის. Ძალიან მნიშვნელოვან საკითხს ვსაუბრობ დღეს, რომელიც ჩვენს ათასობით ჩვენს თანამოქალაქეებს აწუხებს და მათ ყოველდღიურობაზე და ასე ვთქვათ, მათ სოციალურ პრობლემებზე არის მიბმული, რაზეც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. Როგორც მოვისმინეთ, ჯანდაცვის სამინისტრო აპირებს, რომ კონკრეტული სოციალური და ჯანდაცვის პოლიტიკა შეიმუშავოს იმ მოსახლეობისთვის, რომლებიც ცხოვრობს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. Რა სჭირდებათ ამ ადამიანებს და როგორ ჰქონდათ თუ არა სამინისტროს თქვენთან კონსულტაციები, კომუნიკაცია, იცით თუ არა რა დოკუმენტზე არის საუბარი და როგორ შეგიძლიათ შეაფასოთ აღნიშნული? Პირველში დავიწყებ იქიდან, რომ ჩვენი ორგანიზაცია 30 წელზე მეტია რეგიონში მუშაობს და შესაბამისად გარკვეული გამოცდილება აქვს, რომელიც ამ წლების განმავლობაში დაგროვდა კონკრეტული სერვისების მიწოდება, ჯანდაცვის პროგრამების, ასე ვთქვათ, ადვოკატირება, იცხოვრები ადამიანებისთვის სხვადასხვა სერვისების ხელმისაწვდომობის გაზდა. Ამ კუთხით მუშაობს ორგანიზაცია წლებია და შესაბამისად ჩვენი ორგანიზაციის გამოცდილებიდან შემიძლია ვთქვა, რომ პოზიტიური ის არის, რომ უწყებები, კონკრეტული უწყებები ყოველთვის ადარიან თანამშრომლობისთვის და კონკრეტული кейსების განხილვის დროს მოყვებიან ამ кейსების, ასე ვთქვათ, სტაბილურად და წარმატებულად დასრულებაში. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ ეს ინდივიდუალური кейსების განხილვა და პრობლემის მოგვარება ყოველთვის ძალიან რთულია და შეუძლებელია რამდენი არასამთავრობო ან უნდა მუშაობდეს, ძალიან რთულია მთლიანი მოსახლეობის, ასე ვთქვათ, ყოველდღიური ყოფის შემსუბუქება. შესაბამისად, სისტემატიზირებული უნდა გახდეს ნებისმიერი პროგრამა. ნებისმიერ პროგრამაში თქვენს მიერ აღნიშნული პროგრამა და ზოგადად ის კომენტარი თქვენთან ერთად მეც პირველად მოვისმინე, მაგრამ კარგია, პოზიტიურია, თუ აფხაზეთის მოსახლეობა განიხილება ცალკე წრილში. ცალკე წრილში მას გულისხმობ, რომ თუ ჩვენს კონტროლება ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობას აქვს შესაძლებლობა, რომ კონკრეტული სერვისი მიიღოს სხვადასხვა ბიუროკრატიული პროცედურებების გავლით, აფხაზეთში მცხოვრებ მოსახლეობას ამის შესაძლებლობა არ აქვს. ძალიან ბევრი პრობლემაა იქ, მოგეხსენებათ პასპორტიზაციის პრობლემა, რომელიც ყველაზე დიდად დაწვება მოსახლეობას, რადგანაც ყოველდღიური, ასე ვთქვათ, საკვები თუ მედიკამენტების შეძენა ხდება ჩვენს კონტროლება ტერიტორიაზე. შესაბამისად, როცა მათ ეზღუდებათ გადმოსვლის შესაძლებლობა ჩვენს კონტროლება ტერიტორიაზე, შესაბამისად მოსახლეობის სოციალური პრობლემები უფრო იზრდება და მათი ეკონომიკური მდგომარეობა უარესდება. უარესდება ყოველდღურად. შესაბამისად, აუცილებელი ამ კონტექსში, რომ გალის და ზოგადად აფხაზეთის მოსახლეობის, ასე ვთქვათ, ყოველდღიურობა და პრობლემები, როგორც განსხვავებული кейსი, ისე იქნას განხილვა. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ, როგორი უნდა იყოს ეს პროგრამა? ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად ოკუპირებული აფხაზეთი რომ ავიღოთ ამ შემთხვევაში, ეთნიკურად აფხაზების შემთხვევაში, ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად ჯანდაცვის მიმართულებით გარკვეულ დახმარებას წევს სახელმწიფო და მათ უფინანსდებათ ყველანაირი მკურნალობა ნებისმიერი მიმართულებით. თუმცა ქართველებისთვის, იქ მცხოვრებლებისთვის ეს ასე არ ხდება. აქვთ თქვენც აღნიშნეთ, რომ არის სოციალური და ეკონომიკური გამოწვევები, რომლებსაც აწყდებიან ეს ადამიანები და ეს არ მხოლოდ აფხაზეთში, არამედ სამაჩაბლოს შემთხვევაშიც ასე ხდება. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ, რა უნდა გააკეთოს მთავრობამ იმისთვის, რომ ამ ადამიანების პრობლემებს უპასუხონ? როგორი პოლიტიკა უნდა ქონდეთ მათ?
Pirul și giga Dauit Hobi Mitro Realu a dat accent geandasului programului Scanshoebul, a slăbit Scanshoebul și i-a dat Talian Didi Haruzi, ce mi-a zis, a dat Chen tu vașenet și doba sa amadam, i-a dat tu ambotro. Ești mi-vart, da, ești mi-unda uicot, și s-au mișcat socialul pachet, ești neba, jandasul pachet, tu ne-ai bismi ragața, tu ești unda uicot, ești ani, mi-tu mi-tu ești region și scovrul se sada mi-ani, ești mi-cu ricartul tu apazi, și s-au mișcat uicot, ești haruzi, tu ești mi-cu ricartul, ești gama mobă și romul mați, da, guana, haru, tuda dumușa obs, scausim mi-tu coma și s-au mișcat, amit abze, bro, procedurul la dar, gan scoia bulianu, și s-au mișcat apha, ești mi-cu ricartul, apha, s-a dat gana rag, tu ești mi-cu alakeoba, gadi scoia procedură, tumța, rogul s-a spachet, ești rau. Nu văd că el Ara sam tavropo sektori zaromadgirebtan chven ertim khriv gvesmis kholme sazogadoebis garkouli natsilisgan tu da sam ara sam tavropo organizatsiebi zaromadgilebis khridats is visats vints magalitad ar aris pro sam tavropo adamiani an akritikebs garkouzela svada sva politikas tavropis mkhridan მათ არ ელაპარაკებიან და არ ისმენენ ამ ადამიანების აზრებს. ასევე ჩვენ გვესმის თუნდაც ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები მოსახლეობის ნაწილის პრეტენზიები, რომ მათ არ ელაპარაკება ცენტრალური ხელისუფლება. თქვენ როგორ შეაფასებდით ამას და გარდა ამისა რა კეთდება? გარდა იმისა, რომ არ კეთდება, რა კეთდება? ესეც რომ ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, ვინც არ იცის. როგორც აღვნიშნე, ჯანდაცვის პაკეტის განსხვავებულობა საკმაოდ ცუდად მოქმედებდა ჩვენზე, იმიტომ რომ თვითონ აფხაზებსაც უჩნდებოდათ კითხვა, რეალურად ჩვენ რატო გვაქვს უფრო მეტი ლიმიტირებული პაკეტი, ვიდრე ეთნიკურად ქართველს, ჩვენ ხო ერთ სივრცეში ვცხოვრობთ და ასე შემდეგ. ეს გამოსწორდა და გათანაბრებული პაკეტი აქვთ ამ ეტაპზე აფხაზებს, ასევე კარგი და მისასალმებელი ჩემთვის ისიც, რომ აფხაზებისთვის თუნდაც ნეიტრალური პასპორტის საღება და ჩვენი მოქალაქეობის მიღება გამარტივებული პროცედურაა და ელექტრონულად შეუძლიათ, ვისაც სურვილი ექნება ეთნიკურად აფხაზებს განაცხადის შევსება და შესაბამისად გაცემაც განმარტივებულია. ასევე ჩემთვის პოზიტიურია ის, რომ შედარებით კონკრეტული პირადი გამოცდილებიდან გავაზიარებ კონკრეტულ უწყებებს ის თანამშრომლობის პრობლემა არ არსებობს, თუმცა ეს არ არის გამოსავალი, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ჩვენი ორგანიზაცია რა თქმა უნდა პოლიტიკური არ არის და ჰუმანიტარულია, შესაბამისად ჩვენ ერთ-ერთი მხარე ვერ მოგვედავება იმას, რომ რაღაც პოლიტიკური აქცენტები გავაკეთოთ, ჩვენ ყოველთვის საუბრობთ ადამიანების ირგვლივ, ჩვენ ვართ ველზე და ველიდან დაბრუნებული ნებისმიერ პარტიასთან, ნებისმიერ ადამიანთან საუბრობთ, ვისაც ევალება ამ პრობლემებზე რეაგირება, შესაბამისად ჩვენთვის ეგ პრობლემური ნაწილი არ არის, რადგანაც ხაზგ გასმით ყველასთვის ნათელია, რომ ორგანიზაცია არის ჰუმანიტარული და ორგანიზაციას აქვს ძალიან დიდი მისია. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ძალიან კარგია კონკრეტული პირების უწყებების კომუნიკაცია, მხარდაჭერა კონკრეტულ кейსებზე, მაგრამ ამასთანავე ხას უსვამ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სისტემური ხასიათი მიიღოს ნებისმიერმა პროგრამამ და გრძელვადიანი იყოს სოციალური და ჰუმანიტარული პროგრამები, რადგანაც არასამთავრობო სექტორი მუშაობს სიტყვაზე ერთწლიან პროექტზე, ორწლიან პროექტზე, მერე ვიცისებ სხვა მიმართულებებს, ან არასამთავრობო სექტორი თავის საქმეს გააკეთებს, როგორც აკეთებდა წლების განმავლობაში, თუმცა სახელმწიფოს როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც
ვერცერთი ორგანიზაცია ვერ გადაწონის და ამიტომ გამოსავალი ჩემთვის ასე ვთქვათ მეტი კომუნიკაცია არის არასამთავრობო სექტორსა და სამთავრობო უწყებებს შორის და სისტემური ხასიათის პროგრამები უფრო მეტი. Კი ბატონო, და ბოლოსკენ მაინც საინტერესო ხო ჩვენ ვიცავთ უფრო ჯანდაცვის მიმართულებით, აი სოციალური მიმართულებით, რაც თამარ ბარკალაიამაც აღნიშნა, არის ის რომ თუ ოკუპირებული ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანები ვერ ერთვებიან კონტროლირება ტერიტორიაზე არსებულ სოციალური დახმარების პაკეტებში, სისტემებში, მაშინ ჩვენ შევთავაზებთ მათ ალტერნატივასო. აქ როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ უნდა შესთავაზოს ხელისუფლებამ და რა როგორ უნდა ჩართოს ეს ადამიანები? Realul, როგორც აღნიშნე, პირველად მომიჩნია ეს განცხადება და არ მქონია ჩვენ უწყებასთან ამ საკითხზე კომუნიკაცია, მაგრამ როგორც ვიცით, მუშავდება ახალი პაკეტი, გაუმჯობესებული პაკეტი, რომელსაც შესთავაზებს დემონ საზოგადოებას სამინისტრო. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება ის, რომ ყველამ გავიაზროთ, რომ შესაძლებელი ადამიანი ცხოვრობს უშუალოდ გალში და არა ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიაზე, კონკრეტულ პროექტებზე ხდება სოციალური სტატუსის მინიჭება, ხდება მონიტორინგის შედეგად. თუმცა გალში მონიტორინგი ვერ ჩადის, ვერც აფხაზეთში ჩადის და ის ადამიანები, რომლებიც იქ ცხოვრობენ, ვერ ღებულობენ ამ სტატუსს, შესაბამისად ვერ ღებულობენ შესაძლებლობას და კონკრეტულ ბენეფიტებს, რომელიც მათთვის ასოცირებული მნიშვნელოვანია. თუ ამ კუთხით მუშავდება ახალი კანონ პროექტი და ახალი წინადადება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს კომპონენტი უნდა იყოს გათვალისწინებული, რადგანაც ჩვენ თუ ვამბობთ, რომ იქ ძალიან უჭირს მოსახლეობას და მათაც შეეხებათ ეს პროგრამა და აქ საპირწონედ ბიუროკრატია ამის შესაძლებლობას არ აძლევს, ძალიან მარტივია დღეს ამის გარკვევა, რადგანაც მონიტორინგის გარეშე არ ხდება სოციალური სტატუსის მინიჭება. შესაბამისად, მონიტორინგი ვერ ჩადის აფხაზეთში და ანუ ეს პირველი პრობლემა რაც არის ბიუროკრატიული პროცედურების მოხსნა და ჩემი აზრით იქნება ალბათ ისეთი მექანიზმი, რაც მარტივად შეძლებს აფხაზეთში მცხოვრები ადამიანის სოციალური მდგომარეობის იდენტიფიცირებას რაღაცა კონკრეტული საფეხურებით. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დაჩი ახვრედიანი იყო საქმის კურსის სტუმარი. საუბრობდით თუ რა ვითარება ოკუპირებულ ტერიტორიებზე სოციალური და ჯანდაცვის მიმართულებით და როგორი უნდა იყოს მთავრობის პოლიტიკა ამ მხრივ. საქმის კურსი ამით დასრულებულია. ერთმანეთს 17 საათსა და 40 წუთზე შევხვდებით დროებით.